დილამშვიდობისა თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა, აი ამ დილით, რამდენადაც დღე ახალი დაწყებულია და მთელი დღე კიდევ წინ გვაქვს, მე მინდა შემოგთავაზოთ ორაკულის ინფორმაცია დღევანდელი დღის თაობაზე, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ შემდეგში აი ასეთი სასარგებლო პროგნოზები, ასეთი სასარგებლო ინფორმაციები, რამდენადაც თქვენ ამ ინფორმაციებით შეიარაღდებით და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული მთელი დღის განმავლობაში. მოდით ვნახოთ აბა, რა იქნება, რა პერსპექტივები იქნება დღევანდელ დღეს, მთელი დღის განმავლობაში. რა პოზიტიური და რა ნეგატიური ასპექტები მოგგელით? პირველ რიგში მოდით გავშალოთ ორაკული პირად საკითხებზე. როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ, როგორი ურთიერთობა გექნებათ შეყვარებულთან, თქვენს პარტნიორთან? როგორ დამოკიდებულებაში იქნება თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართებაში, თქვენს მიმართ მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები? ნახოთ აბა დღევანდელ დღეს, ნახოთ. აბა შევხედოთ პირველ ქვედა კარტს, შვენიერია. ნახეთ თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით როგორი არგანი დაჟდა ქვემოთ? ეს პირველი ექსპრეს პასუხი. შემდეგ განაგრძოთ, ნახოთ აბა დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენს პარტნიორთან ერთად, თქვენს პარტნიორთან მიმართებაში. თუ გაქვთ ურთიერთობა, ურთიერთობასთან დაკავშირებით, ხოლო თუ არ გაქვთ ურთიერთობა და დროებით პაუზა არის თქვენს ურთიერთობაში, ასე ვთქვათ, შეხვედრების, ნახოთ აბა მისი პირველი ნაბიჯები, მისი მესიჯები, რამდენად იქნება ეს აქტივობები, რამდენად ჩანს დღევანდელ დღეს. აბა ნახოთ. თქვენ გამოჩნდით მოლოდინში. მოლოდინში ხართ თქვენ, რომ ელოდებით თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისგან ნაბიჯებს. ნახოთ აბა აქვე შევეკითხოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენი პარტნიორიდან გადმოდგმულ ნაბიჯს აბა დღევანდელ დღეს, ან მესიჯს, ან რა ვიცი, აბა ვნახოთ, ან საჩუქარი, ან რაღაცა კონტაქტზე გამოსვლა. აბა ვნახოთ, თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში. სამწუხაროდ გასახარს ვერაფერს ვერ გეუბნებით. ეს კი ჩანს, რომ ეს არის ხანგრძლივი ურთიერთობა, მაგრამ ამ ეტაპზე არც ისე კარგ მდგომარეობაში, არც ისე კარგ მდგომარეობაში. მოდით აბა ვნახოთ, აი მოკლედ მე მაინტერესებს მაგალითად პერსპექტივა ამ ურთიერთობის. აი ეს არის შაბათი დღის პროგნოზი, რა შეიძლება მოხდეს შაბათ დღეს. თქვენი მოლოდინი გამოჩნდა, მაგრამ მისი მხრიდან არავითარი ნაბიჯი. აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის ახლო მომავალში და ასე დავასრულოთ პირად საკითხებზე საუბარი. რამდენადაც ჩვენი დღევანდელი ფორმატი ამ თემაზე არ არის, რომ გავშალოთ აი ესე ვრცლად. ნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის ძალიან ახლო მომავალში. არის პერსპექტივა, აბა ვნახოთ გვერდით რა დაჯდება, რა არკანი. ვნახოთ აბა არის პერსპექტივა, ჩემოკარგო, ნახეთ თქვენს პირად საკითხებში ამ პარტნიორთან დაკავშირებით, რაც ამოვიდა. აი ეს რაღაც ცოტა არასასურველი კარტი. არის პერსპექტივა თქვენს ურთიერთობაში, ურთიერთობის გაგრძელების. ასე რომ არ ინერვიულოთ, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი.
ამ თემასთან დაკავშირებით და შეინახოთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს. რაც შეეხება პირად საკითხებს, ეხლა შემდეგი: კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. დღევანდელი დღის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ აბა რა სიახლეები იქნება, რა იდეები იქნება. ხო შეიძლება რაღაცა იდეა, რაღაცა კრეატიულობა განვითარდეს თქვენში, თქვენს გონებაში, რაღაც ახალი ბიზნესი, ახალი საქმე. აბა ნახოთ, როგორი დღე იქნება ამ მხრივ თქვენთვის, დღევანდელი დღე როგორი იქნება, რა ინფორმაციას მოგაწვდით ორაკული. ნახოთ აბა როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის. დღევანდელი დღე იქნება თქვენთვის ფიქრის, გაანალიზების, სიტუაციის გადახედვის დღე. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ახლანდელ საქმიანობას, ფინანსების მიმართულებით, თქვენს კმაყოფილებას, თქვენს საქმიანობას როგორ ხედავს. აბა ნახოთ, შვენიერი ჩემოკარგო. აი ნახეთ, თქვენ ახლა ვინც მიყურებთ მე, თქვენთვის არის ეს. ვერთ მოქნას, რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. თქვენი ბიზნეს საქმიანობის განვითარება ძალიან ისე კარგად ჩანს, ძალიან კმაყოფილი იქნებით. შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო დიდი ალბათობით არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ეს იქნება ერთი თვის, ორი თვის, მერე ერთი წლის მერე, თუ როცა იქნება, სანამ ტაროს არხი იარსებებს. მოდით ახლა გადავიდეთ ჯანმრთელობის საკითხზე. ვინც არის დაუშვათ, ვერ გრძნობს თავს კარგად, ან კურნალობს, ნახოთ აბა როგორი პერსპექტივები აქვთ მათ გამოჯანმრთელების. ნახოთ, როგორ გრძნობენ თავს. მათი ემოციური მდგომარეობა, როგორ გრძნობთ თავს. აბა ნახოთ, გამოჯანმრთელების პერსპექტივები. აბა დღევანდელი დღის, აბა ნახოთ იმედები, დღევანდელ დღეს ჩასახული იმედი. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული. აი ჩემოკარგო, ჯანმრთელობა პირველ რიგში, ჯანმრთელობა სიძლიერე. იცით, ამ შემთხვევაში ეს უფრო გავლენიანი პიროვნებაა, სავარაუდოდ უფრო ექიმი თქვენ შემთხვევაში, ვინაიდან ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ. სამივე არკანი ამოვიდა ერთმანეთზე უკეთესი და ეს კი უტყუარი გამოჯანმრთელებაა, პერსპექტივა. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობის საკითხებს, შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. კურნალობა თქვენზე კარგად იმოქმედებს, თქვენი განკურნებისთვის იქნება მორგებული, რომ იტყვენ აი კარგად დანიშნული სამკურნალო პრეპარატები ჯანმრთელობის გარანტიის ალბათობას ძალიან ზრდიან. ხო ესეა რა, პერსპექტივას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კარგად მორგებული მკურნალობა. კარგ ექიმზეა დამოკიდებული ეს. და დაგვრჩა მოდით ერთი კიდევ შეკითხვა. ეს არის თქვენი ურთიერთობა სოციუმთან, სოციუმში, საზოგადოებასთან, ადამიანებთან ურთიერთობა დღევანდელ დღეს. აბა ნახოთ, შეიძლება თქვენ მოგერით თავყრილობა, ან რა ვიცი, ეხლა ამ პანდემიის პირობებში ქორწილი და დაბადების დღე იშვიათია, მაგრამ მაინც აი სადღაც მოგიწევთ ყოფნა მეგობრების წრეში. მოდით აბა, როგორი განწყობა იქნება, რა სიტუაცია იქნება იქ თქვენთვის, როგორი გრძნობთ თავს. ნახოთ აბა,
ხალხთან ურთიერთობა დღევანდელ დღეს როგორ იქნება? თქვენ წარმოიდგინეთ დღევანდელ დღეს რაღაცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია გახდება თქვენთვის ნათელი და ეს ინფორმაცია იმდენად გაგახარებთ თქვენ, აი მინდა გაჩვენოთ ამ არკანების მნიშვნელობა. და აღსანიშნავია, რომ ამ ინფორმაციაზე თქვენ ადრე ძალიან უარყოფითად იყავით განწყობილი, უარყოფითად ფიქრობდით, მაგრამ მთლიანად შეგეცვლებათ აზრი და თქვენი განწყობა ჩანს ამასთან დაკავშირებით. აი ეს რაც შეეხება ხალხთან ურთიერთობას დღევანდელ დღეს. მე ვსაუბრობ მხოლოდ დღევანდელ დღეზე, ერთ დღეზე. და მოდით დავამატოთ კიდევ ერთი შეკითხვა, რომ ძალიან მოკლე საუბარი რომ არ გამოგვივიდეს. დავამატოთ ერთი შეკითხვა მოსალოდნელ სიტუაციასთან დაკავშირებით. რა სიტუაციასაც ელოდებით დღეს? აბა ვნახოთ. როგორი იქნება ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში? თქვენი მიდგომა ამ სიტუაციასთან მიმართებაში და თქვენი როლი, თქვენი ადგილი აი ამ სიტუაციაში. ვნახოთ აბა. მოკლედ სიტუაციაზე ვსაუბრობთ. სიტუაციას, რომელსაც ელოდებით თქვენ დღეს. არ აქვს მნიშვნელობა ეს ბიზნესთან დაკავშირებით იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით იქნება თუ პირად საკითხებთან დაკავშირებით. ზოგადად ვსაუბრობ სიტუაციაზე, რომელსაც თქვენ ელოდებით დღეს. ეს იქნება შუადღისას, საღამოს თუ ხამე, არ აქვს მნიშვნელობა. სიტუაციას, რომელსაც ელოდებით დღეს. რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ ეს სიტუაცია დღეს? შეგახსენებთ, ვსაუბრობ ერთი დღის პროგნოზზე. ეს არის დღევანდელი დღე. როგორ ხედავთ ორაკული დღევანდელ სიტუაციას თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ელოდებით? რომელსაც ელოდებით? ეს არის დაკავშირებული ოჯახთან, თქვენი ფიქრი? ეს არის დაკავშირებული თქვენ ოჯახთან, თქვენ სიძლიერესთან, თქვენ ფუძესთან, ოჯახურ ფუძესთან და თქვენი ფიქრი ამაზე. სხვადასხვაგვარი საკმაოდ ბედნიერი კარტია და მინდა გითხრათ, რომ მანამდე, ესე იგი დღევანდელი დღე სანამ დადგებოდა, ხო, თქვენ იყავით აი ძალიან ისეთ ფიქრებში, უსიამოვნო ფიქრებში, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებთ. როგორ იქნება დღევანდელი სიტუაცია? როგორ წარიმართება დღევანდელი სიტუაცია? ფიქრობთ. აი ასე წარიმართება ჩემო კარგო, როგორც ხედავთ გამოდარება და ყველაფერი ბნელი, ჭექა-ქუხილი და აი მძიმე ნეგატიური ენერგიები არის წარსულში, ხო? ჩანს მზის გამოსვლა, ინახეთ მზის თვალი ჩანს. ღრუბლები გადაიყრება, ეს ნეგატიური ფიქრები და ჩანს თქვენი ფუძე, თქვენი აი ძირეული ფიქრი, რაზედაც ფიქრობთ და რაც არის დაკავშირებული დღევანდელ სიტუაციასთან, თქვენი ფიქრი, თქვენი ბედნიერება. ეს შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი, აი მოდით აი ამის გამოკლებით. აი ეს ორი არკანი დასკრინეთ ამ დღევანდელ ძალიან პოზიტიურ ამ სიტუაციაზე. შეიძლება ითქვას, რომ აი ამ სიტუაციაზე იქნება აგებული თქვენი შემდეგი ცხოვრება, თქვენი შემდგომი პერიოდი, ცხოვრების შემდგომი პერიოდი, გარკვეული პერიოდი. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის პროგნოზი ორაკულისაგან. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ინფორმაციები ტაროსგან. შეიარაღდით ამ ინფორმაციით და გაფრთხილდით. გაითვალისწინეთ დღის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. კიდევ რისი თქმა მინდა? გამოხატეთ მადლიერება, ეს აუცილებელი ფაქტორია ტაროსთვის, თქვენთვისაც მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ, რომ უფრო კარგად იმუშაოს ამ ინფორმაციამ.
შეგახსენებ დაქვე პერსონალური პერსონალურად აროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში. გაგიშლით კერძოდ თუ რა ქვია, პერსონალურად ტაროს კარტს ან ორაკულს თქვენი ნებასურვილის მიხედვით. თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. ასე დამგვარად, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, წარმატება, როგორც პირად საკითხებში, ასევე ფინანსებში, ჯანმრთელობის მიმართულებით და ყველა სფეროში. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.